გამარჯობა. დღეს 2 აპრილია, რაც იმას ნიშნავს, რომ ბავშვთა წიგნის საერთაშორისო დღეა. ვეკო გილოცამ თამ დღეს. ვეკოს ბიბლიოთეკა კი გიბრუნდება და ახალი სტუმრით ის მეშვიდე მეორე კლასის მოსწავლე მარიამ ჯანაძეა. მოდი ვნახოთ, რა წიგს გურჩევს ის. გამარჯობათ, მე ვარ მარიამ ჯანაძე და დღეს მოგვიყვებით ჩემსავალ წიგნზე. შესწრილებს ლეიბის ქვეშ ვინახავ. ეს წიგნი იქნა შედგენილი 21 საუკუნეში ორი შვედი ავტორის მიერ და იგი მოგვითხრობს ასტრიდ ლინდგრენისა და სარა შვარტის მიმოწერაზე, რომელიც 51 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. სარა შვარტი არის 13 წლის გოგონა, რომელსაც ძალიან უყვარს წიგნების კითხვა. მისი საყვარელი ავტორი არის ასტრიდ ლინდგრენი და ძალიან უნდა, რომ მსახიობი გამოვიდეს, როცა გაიზრდება. Და ერთ დღესაც იგი ტელევიზორში ნახავს, რომ პეპის ძალზე წინდა სპექტაკლზე, პეპის როლზე არის კასტინგი და მას ძალიან უნდა, რომ იგი დაამტკიცონ ამ როლზე. ამიტომაც ასტრიდ ლინდგრენს მიმართავს თხოვნით და მოკლედ თხოვს, რომ მისი კავშირები გამოიყენოს და ამ როლზე თავის თავი დაამტკიცებინოს. ამ წერილზე ასტრიდ ლინდგრენი ძალიან გაბრაზდება და უხეშ და უხამს პასუხს დაუბრუნებს და ეუბნება, რომ არ დაამტკიცებ და საერთოდ არ უნდა მეკითხებოდე ამას. ამაზე სარაც გაბრაზდება და ამ წერილს დახევს და ნაგავში გადააქცევს. მაგრამ ორი კვირის მერე იაზებს, თუ რაოდენ სულელურად მოიქცა იგი და ხელახლა მისტერს ასტრიდს, ოღონ ამჯერად ბოდიში სტერილს. და ეუბნება, რომ ისედაც თვითონაც ხვდება, რომ არ არის ჯერ მსახიობობისთვის გზად, მეთქმა ეს პეპის როლის სათამაშოდ. ასტრიდს გაუგებს და ისიც ბოდიშს მოუხდის ასეთი აგრესიისათვის და გაბრაზებისთვის. სადაც კიდევ ერთხელ გამოიჩენს ინიციატივას და ასტრიდთან გახსნას დაიწყებს და მის ცხოვრებაზე მოუყვება. ასტრიდს ძალიან დააინტერესებს ჩვენი სარა და მილიონობით ბავშვი გამოარჩევს და მას მისწერს. და აქედან განვითარდება მათი მიმოწერა. სარა უყვება თითქმის ყველაფერს, რაც მის ცხოვრებაში ხდება. ასტრიდს კი მისი ცხოვრებიდან მაგალითებს მოუყვანს და შეადარებს ხოლმე. ჩემი საყვარელი მომენტი არის, როდესაც სარა არის წასული ბანაკში და გაიჩენს ორ მეგობარს, ერთი იქნება გოგო და მეორე იქნება ბიჭი. და რამდენიმე ხნის მერე აღმოაჩენს, რომ ამ ბიჭის მიმართ აქვს გრძნობები და ამას არავის არ გაუხელს, არც ამ გოგონას. და ეს გოგონა რამდენიმე დღეში მივა სარასთან და ეტყვის, რომ მე მომწონს ძალიან ეს ბიჭიო. სარა არ ეტყვის, რომ მეც მომწონს, უბრალოდ ძალიან გაბრაზდება და არც ამ ბიჭთან აღარ გააგრძელებს კონტაქტს და არც ამ გოგოსთან. ორი დღის განმავლობაში სარა ისე გაბრაზებულად იყურება და არავის არ ემეგობრება. ერთ ღამეს კი ძალიან მოაწონა მას გრძნობები და ღამე წვიმაში თავის ველოსიპედით გავარდა ტყეში და ტირილი დაიწყო. მაგრამ ამ წყეში გავარდნამ ცოტა ძალა მისცა და როდესაც სახლში უკან დაბრუნდა, ორივე საპატია და ორივესთან ჩოლებმა გააგრძელა მეგობრობა. ალბათ იკითხავთ, რატომ ეს სათაური, რატომ შენს წერილებს ლეიბის ქვეშ მინახავ? იმიტომ რომ სარა, რომელიც ამ დროს 13 წლის იყო, არავის არ უმხელდა, რომ იგი და ასტრიდი ერთმანეთს წერდნენ და ამიტომაც მის წერილებს ლეიბის ქვეშ ინახავდა და ზუსტად მხოლოდ მან და ასტრიდმა იცოდნენ მათი მიმოწერის შესახებ, სხვამ კი არავინ. ასტრიდ განა ემილია ლინდგრენი დაიბადა 1907 წელს. ის არის მწერალი, რომელსაც ეკუთვნის არაერთი საბავშვო წიგნი თუ ფილმის სცენარი. მისი ნაწარმოები ითარგმნა 85 ენაზე, გამოცემულია 101 ქვეყანაში. მას ეკუთვნის პეპერ ბელტი და კალსონი და სხვა.